Pána Dajista. Aj Bolšoj ma etle, čo je tam da dopil? Ko? Sabota roďa lepši. Aj se ti kbila tomu ovúne angelu. Nebija. Tak mrev sa da učeš, aj sa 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 Сингали даде пиру. Сингали се мој сувина, да, да ти сингали се мој реки меру да ше. Да се спаде. Да се спаде. Сама, реперту вас вина че се тез. Шегит па мој сувина, па е реку орста. Помашо се, телептан што го реперту Тиди да се бе бич, ше их че одохоме, реперту вас вина. Წლების მანძილზე. Და მეორე პერსპექტივა ამ ჩვენიერი ანსამბლის იმაზეც. რა დისკი ჩაიწერება, ექნება გასტროლები, რა იქნება სამომავლოდ ამაზეც თუ ისაუბრებთ. Ერთ რეპერტუარს ძირითადად ერთობლიობით ვადგენ. Უკრავთ იმას, რაც გულზომს, რაც გულყავს. Ვითიც ჩვენ ვიღებთ პირობების სემონებას, ამიტომ შენ თორმიერა, შენი დაკვრის სემონება, სხვას ვერ ასემონებას, მე ასემონებას. რაც შეეხება პერსპექტივას დისკის ჩაწერაზე, ჯერჯერობით გვირდებია, რომ აუცილებლად ჩაწერდეთ დისკს. უნივერსიტეტი გვირდება, მაგრამ ახლა ახალი სისტემა არის შემოღებული ტენდერების, რომელმაც ძალიან გააჭირდა ეს ფულის გადარჩენა რაღაცები და ალბათ სექტემბრიდან ჩავწერთ დისკს და იქნება დისკი გამოდა ჩვენ ანსამბლის. ახლა ჩვენ მივდივართ თვის ბოლოს ტურნეში, ტურნე აჭარაში გვაქვს. Бокс ხელვაჩაურში, ქობულეთში და ბათუმის თეატრში სოლო კონცერტები, ეს უახლოესი მიმოვალია და 18 ივლისს არტგენზე სოლო კონცერტი გვაქვს მოსკვაზე. არტგენის დიახ. 18 ივლისს, დიახ. 4 ივლისს ბათუმის თეატრში გვაქვს სოლო კონცერტი. ჩვენ ახლა გავაკეთეთ ახალი პროექტი, რომელიც თვალისწინებს საქართველოს ყველა კუთხის მოვლას. თავი ამაში მუნიციპალიტეტი დაგვიდგეს მხარში, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს, რამეთანაც მატერიალური რესურსები და მატერიალური სახსრები შეგა. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი გამოდა მთელ საქართველოს მეორე კონცერტებით. ჩვენ დევიზია ჯერ ჩვენ საქართველოს ვასიამოვნებთ და დაარჩეთ მე ვერ ვიქნით. Thank you.
ზვედანი. Педагогებიც არიან უკვე, მიუხედავად თავენ ახალ ახალგაზრდული ასაკისა, ესენი არიან სოფოქირია, თამუნა ალადაშვილი, ნატალია ბაბაშვილი, რომელიც უკვე ახალ ახალგაზრდა თაობას ატარებს. ერთი განსაკუთრებული, ან რამდენიმე განსაკუთრებული სიტყვა, რომელიც უფრო დიდი ინტენსივით, უფრო დიდი სიხშირით ჩასმობს პოეზიაში და ლექსებში. ამ წუთში, როცა თქვენ გისმენთ ამ წუთებში, ახსენდებოდა წერილებში რობაქიძე, რომელთაგან ძალიან ხშირია განმეორება სიტყვებისა: მიწა, ზიური, მზე, უბიწობა, სიხარული, ინტელექტუალური სიხარული. ეს უბიწობა შემთხვევით არ მახსენებია, იმიტომ რომ საოცარი ძალა აქვს ამ უბიწობას. საუკუნეები გამოიარა ამ უბიწობამ, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ქართულმა უბიწობამ, და შევიდა, გამტარები გახდით თქვენ. და ამიტომ არის, რომ ასე არაჩვეულებრივად მოქმედებს, გარდა იმ ტალანტისა, გარდა იმ ბერებისა, გარდა იმ სიტყვიერების სულისა, რითაც ეს უბიწობაა მოქსოვილი, თქვენ რომ ასეთები არ იყოთ თვითონ. ეს ყველაფერზე გეუბნებათ, რომ ფორმის მანერაზე, სახის ფერზე, როდის ფერფთავდებით, როდის წითლდებით, ეს არის არაჩვეულებრივი, რომ ეს ნელ-ნელა მიდის და იკარგება სამყაროში, და აი ამ უბიწობის გამო, და იმის გამო, რომ ეს უბიწობა ასე კარგად გამოატარდა შემოქმედებაში და ასე მოგვახვევიათ ჩვენი მომზე, ძალიან დიდ მადლობას გეთქვით ამისათვის. და შემთხვევითი არ არის, აი როგორც ამბობთ, რომ დუდუკილო ატირებთ ჩვენს. მე დარწმუნებული ვარ, იცით, აი ის კატეგორიის, იმ კატეგორიის ხალხის გადარჩენილი ადამიანები სამყაროში, ევროპა იქნება, ეს ამერიკა იქნება, აზია იქნება, საქართველო იქნება, რომელთაც გულზე ხვდება აი ეს ყველაფერი, რასაც თქვენ აკეთებთ, იმიტომაც ხვდება გულზე, რომ აი ეს რაზედაც დგას სამყაროს სიყვარულს. ეს ცოტავდება, რაღაცნაირად ეჩხება, ცოტა ხდება, ეს უბიწობა ცოტა ხდება. ამიტომ არის, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენად დავწერთ ესთეტიკურადაც, რომ გისმენთ, ერთგვარი ფსიქოთერაპიის ერთ საათი, ორ საათიანი კურსი მოგვიწვით ჩვენ. ყველაფერი ნამდვილის მონატრება და ზუსტადია, უკვე თუკი ეს ჟამი დადგებოდა საქართველოში, არავინ არ იცოდა, ვერავის ვერ წარმოედგინა, მაგრამ სამწუხაროდ გადგა. ამიტომ როგორც არაჩვეულებრივად გითხრეს, ამ ყველა გამოსვლა თქვენ ძალიან საჭიროებით, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ხართ და ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს ემსახურებით. დიდი მადლობა ყველაფერი ამისათვის.